ჩემი გმირი მარო მაყაშვილია. Პირველი ქალი, რომელიც რუსეთის მიერ საქართველოს ოკუპაციას შეეწირა და ასევე პირველი ქალი, რომელსაც საქართველოს ეროვნული გმირის წოდება მიენიჭა. Მარო საქართველოს მწერალთა კავშირის პირველი ხელმძღვანელის, კოტე მაყაშვილის შვილი და ცნობილი ქართველი მწერლის, საზოგადო მოღვაწის და ფემინისტის ეკატერინე გაბაშვილის შვილიშვილი იყო. მეოცე საუკუნის დასაწყისის გამოჩენილი და გამორჩეული ქართველების გარემოცვაში გაზრდილი მარო თავადაც განსაკუთრებული იყო. უნიჭიერეს და უკეთილშობილეს, ყველაფერი საუკეთესო ჯერ სხვებისთვის უნდოდა და მხოლოდ შემდეგ საკუთარი თავისთვის. 1921 წლის თებერვალში, როცა თბილისის წითელი არმია მოადგა, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი მარო მაყაშვილი წითელ ჯვარში მოწყალების დათ ჩაეწერა, ოჯახის წევრებს დაემშვიდობა და იმავე დღეს წავიდა ომში, როგორც ახლობლები იხსენებენ, შემართებით და უცნაური სიხარულით მიდიოდა. ასე ომში ალბათ მხოლოდ 19 წლის გოგოები მიდიან. Მარო თავისი ცხოვრებით და ტრაგიკული ბედით ჩემთვის არის საქართველოს პირველი რესპუბლიკა, არაჩვეულებრივი იმედის მომცემი ძვირფასი, რომლის გულისფეთქვაც რუსულმა ოკუპაციამ შეწყვიტა. Მარო არის სიმბოლო თავისუფლებისთვის მებრძოლი, ევროპისკენ მომზირალი საქართველოსი. Მან ფასდაუდებელი მემკვიდრეობა დაგვიტოვა, დღიური, რომელიც ერთი მხრივ გვიხატავს ახალგაზრდა ქალის პორტრეტს, რომლის იდეებით განათლების, თავისუფლების, დემოკრატიის, თანასწორობის, საზოგადოებაში ქალის როლის შესახებ დღესაც აქტუალური და თანამედროვეა. მეორე მხრივ კი მაროს დღიური არის ერთგვარი ქრონიკა საქართველოს პირველი რესპუბლიკისა, რომელიც ჩვენთვის კარგად ნაცნობ ადამიანებს სრულიად განსხვავებული კუთხით გვიჩვენებს. 100 წელზე მეტი გავიდა მას შემდეგ, რაც მარომ საქართველოს შესწირა თავი. დღეს ჩვენთვის სასიცოცხლო მნიშვნელობისაა უერთგულოდ მაროს ოცნებას, დავიცვათ ჩვენი თავისუფლება და დაუბრუნდეთ ევროპას, ჩვენს ისტორიულ ოჯახს. მაროს ამბავს მისივე სიტყვებით დავასრულებ. დღეს მივხვდი, რა არის მიზანი ცხოვრებისა, სამშობლოსთვის მუშაობა. გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს.